Hi, my name's Ridley Scott. I'm a film director. I'm going to talk to you about your film festival. Საშუალოას აქვს გადაცილებული სანდომიანი სიმპათიური მამაკაცი, რომლის სახეც საოცრად გეცნობათ, რამოდენიმე წუთის განმავლობაში გიხსნით, რატომ უნდა გადაიღოთ ფილმი. Და გპირდებათ, რომ თქვენი მონდომება შესაძლოა თქვენივე დიდი მომავლის საწყისი გახდეს. 74 წლის ინგლისელი რეჟისორი და პროდიუსერი რიდლი სკოტი თქვენი ფილმების ფესტივალს ატარებს. მოჩხუბრების, უცხოს, სამართებელზე მორბენალის და კიდევ უამრავი ფილმის შემქმნელი დამწყებ თუ უბრალოდ მონდომებულ რეჟისორებს ნახევარ მილიონ დოლარიანი ფილმის გადაღების შანსს აძლევს. Your Film Festival, ასე ჰქვია კონკურსს, რომელშიც მონაწილეობის მიღება ნებისმიერ მსურველს შეუძლია. შედეგად თქვენს ნამუშევარს მილიონობით ადამიანი ნახავს და გამარჯვებული 500,000 დოლარს ახალი ნამუშევრის შესაქმნელად მიიღებს. 16,000-მდე მსურველი Your Film Festival-ში უკვე ჩართულია. მალე მათ რიცხვს ზურა მენტეშაშვილიც შეუერთდება. ქართველი რეჟისორის წარდგენას ქართულივე სინამდვილიდან გამომდინარე სარეკლამო რგოლებით უფრო ადვილად მოვახერხებთ. შესაძლოა რეკლამები ზურას ბავშვურ ოცნებებში არასდროს შედიოდა, თუმცა შემოქმედებითი ადამიანისთვის მთავარი ხომ საკუთარი თავის რეალიზაციაა. Ridley Scott-ის საყოველთაო და სოფლიო ოში გავრცელებული ფესტივალი, ანუ რომელიც გამოაცხადა რიდლი სკოტმა და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი გააგზავნის თავის ფილმს და თავნამუშევარს, არის უდიდესი ბიძგი ჩვენთვის, რომ გავაკეთოთ რაღაცა კარგი პროდუქტი. მოტივაცია ყველაზე მთავარი არის საერთო ცხოვრებაში. ძალიან დიდი მოტივაცია მოგცა რიდლი სკოტის ესე სიტყვებმა: Go out and make your movie. ერთი, ორი, წავიდა. Zura ერთადერთი აღმოჩნდა საქართველოში, ვინც რიდლი სკოტის ნახევარ მილიონ დოლარიანი გამოწვევა მიიღო. Inventor Man, ანუ გამომგონებელი კაცი, ასე ერქმევა ახალგაზრდა რეჟისორის ნამუშევარს, რომლის გადაღების დროსაც შემოქმედებით ჯგუფს პირველი არხის პავილიონში მივაკითხეთ. კარგი სცენარი გვაქვს, ანუ ჩვენ და ანდღო სტუდიამ ერთობლივად ავიღეთ ჩვენს თავზე მისია, გავეკეთებინა ფილმი სახელწოდებით გამომგონებელი კაცი. ერთი პერსონის კინოა. განსხვავებული მინდოდა რომ ყოფილიყო, შევარჩიეთ ესეთი, აი კამერაში ცხედავთ, მოქმედება ხდება, არ არის სივრცე დაკონკრეტებული, მაგრამ ეს არ არის ერთადერთი ლოკაცია, კიდე გვაქვს ექსტერიერი, რომელიც არის, ანუ ულამაზეს ხედზე გავდივართ, დავიწყეთ გადაღებები 10-ში, თუ არ ვცდები 11-ში და 17-ში ვამთავრებთ, სასწრაფოდ გავაკეთებთ მონტაჟს და იმედი მაქვს, რომ მოვასწროთ ყველაფერს. მამად ვიტყვით, რომ ზურას თავდაჯერება არაკლია, მეტიც კონკურენტებსაც კი არ აღიარებს. ბოლო დროს ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული ქართული კინომოვლენა გასაირნება ყარაბაღში რეჟისორს ნანახიც კი არ აქვს. მის შეფასებაზე რომ აღარაფერი ვთქვათ. ზურათ ყარაბაღთან რა დამოკიდებულება გაქვს პირველი ნაწილები თუ გაქვს ნანახი? აუ, არ მაქვს. საერთოდ ფილმებს ძალიან ისე უყურებ, ზოგადად ფილმებს. შემიძლია ვთქვა ჩემთავზე, რა, მე ყოველდღიურად მუშაობ იმაზე, რომ საკუთარ თავი გავზარდო. ძალიან ფრთხილად ვეკიდებოდი, ყოველთვის შემეძლო. მქონდა ბევრჯერ შანსები, რომ კინო გადამეღო, ანუ სრული მეტრაჟითაც და მოკლედიც. მე ყოველთვის ვარ საკუთარ თავში, ვარ ყველაზე მეტად თავდაჯერებული. ძალიან ბევრი მეუნება, რომ ზედმეტად თავდაჯერებული ხარო, მაგრამ სხვანაირად არ შეიძლება რა. რატო უნდა გაიმარჯვო და იმიტომ რომ უნდა გაიმარჯვო. რატო უნდა მოხდე, იმიტომ რომ უნდა მოხდე და რატო უნდა გააკეთო ფილმი, იმიტომ რომ შანსი გაძლევა, რომ თემა მსოფლიომ ნახოს. მერე რა ზოგი ალმადოვარის ფილმებსაც არ აღიარებს, აი საკუთარ პირველ ნამუშევარზე კი ძალებს არ ზოგავს. Inventor Man ერთი მამაკაცის ისტორია, სწორედ ისაა ფილმის ერთადერთი მსახიობი. კინო მაინც არის რეჟისორის ხელოვნება და რეჟისორი როგორც გადაწყვეტავს, ისე იქნება, იმიტომ რომ ორწამიან და სამწამიან კადრებს მიიღებენ, ახლა ბოლო ორი დღეა და არ ვიცი რას მიაწებებს, მაგაც მარა იციან, მაგაც მარა იციან რა და ეს არის პირველად საქართველოში, ესეც პრეცედენტი არ არსებობს, რომ რეჟისორები იღებენ ფილმებს. ჯერ არავის არაფერი არ გადაუღია, ეს პირველად იღებენ ამას ახლა. სისრულებია ხო, ეს უნდა ამოჭრა, გამიმართლა ესე ვთქვათ და
Zuram დამაკავა ახალ ფილმში. Ფილმის პროდიუსერები ხატია ხოსროშვილი და ავთო გასვიანი არიან, ოპერატორი გოგლი კახაინდრავა, მხატვარი თამთაღლიღვაშვილი. სპეციალურად გამომგონებელი კაცისათვის საუნდტრეკი ანდროს სტუდიაში შეიქმნა. ჟანრი ალბათ არის არტ ჰაუსი? რა ჟანრია გოგლი ჩვენი ფილმი? ა? დრამა, ფანტასტიკა, ფსიქოლოგიური, აი ისეთია რა. პირველი რო ვიფიქრეთ რომ ყოფილიყო განსხვავებული, მეორე რო გვინდა და რა ალეგორია გავეკეთებინა და მესამე რო ალტერნატივა გავეკეთებინა იმისა რაც ყველა მიცის ზოგადად. ანუ ამ რაღაც ამბავი აგვეღო რომელიც ყველასთვის ცნობილია რომ ეს ამბავი განვითარდა ესე, მაგრამ ჩვენ თავაზობთ ამ ამბავს ესე, ანუ სულ სხვა კუთხით. Your film festival's deadline-ი 31 მარტია. ქართულ რეჟისორს კონკურსში ჩასაბმელად ორი კვირა გარჩება. 2012 წლის ივნისში კი ხმის მიცემა მთელი მსოფლიოს მასშტაბით დაიწყება. 10 რჩეული რეჟისორი წლევანდელ ვენეციის ფესტივალს გახსნის. ხოლო გამარჯვებული $500,000 ახალი ფილმის შესაქმნელად მიიღებს, რომელსაც პროდიუსინგს თავად რიდლი სკოტი, მაიკლ ფასბენდერი და მსოფლიო კლასის გუნდი გაუწევს. აბა რა გითხრათ, მოვლენები რომ ჩვენს ხელში იყოს, ასე დავიწყებდით. Inventor Man Hollywood-ში მიემგზავრება. სერათ 11 კატრი 121 დუბლი პირველი 9008. Action.